მაშასაც ჩვენი პირველი სტუმარია დავით უსუფაშვილი, ლელო საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი, თხოვთ. ძალიან დიდი მადლობა. გებრძანდებით. კარგად, თავად როგორ გიკითხოთ, დაბრძანდით. მადლობა. ბატონ დავით, დღეს ბევრ თემას შევეხები ჩვენი საუბრისას, როგორც საშინაო პოლიტიკაში, ასევე საგარეოში, მაგრამ აღარ ყოფთ ამას, ისე დაუახლოდ ერთ. გადაჯაჭულია ნამდვილად ერთმანეთისგან. ლელოზე კითხავთ თავდაპირველად, ეს გაერთიანების გამსხვილების პროცესი ლელოში კიდევ მიმდინარეობს თუ არა? ამ შეკითხვას გისვამთ გამომდინარე იქიდან, რომ მამუკა ხაზარაძემ ცოტა ხნის ორი დღის წინ თუ არ ვცდები დადო ფოტო ალეკო ელისაშვილთან ერთად, რამაც გააჩინა განცდა, რომ ისიც შესაძლოა ლელოს შემოუერთეს ამ წინასაარჩევნო პერიოდში. ეს ასეა თუ არა ელისაშვილთან დაკავშირებით და ზოგადადაც რა ხდება თქვენს პარტიაში? სიამოვნებით მოგახსენებთ ყველაფერს, იმიტომ რომ საინტერესო და სასიამოვნო პროცესებია ქვეყანაში და მათ შორის ლელოშიც. პირველ რიგში გმოდი დავაზუსტოთ ის, რომ არ მიმდინარეობს ლელოს გამსხვილება, ლელო საკმარისად წვრილი ვიყავით, მიმდინარეობს ახლა პარტნიორების ერთად შეკრება. ჩვენ უკვე გავიარეთ ეს ეტაპი ანადოლიძესთან, მის პარტიასთან, თავისუფლების მოედანთან, ლევან ცუცხიძესთან და იმ ძალიან საინტერესო ხალხთან, რომლებმაც სწორედ ამ ვითარების გამო გადაწყვიტეს, რომ პოლიტიკას მოახმარონ თავიანთი ძალა და ენერგია. ამ პარტნიორულ ურთიერთობას, რა თქმა უნდა, აქვს ძალიან სერიოზული დასაყრდენი და ძალიან სერიოზული მომავალი. ამასობაში ეს პარტნიორობა არ არის ჩაკეტილი და დაკეტილი. კი, ამ ჰორიოდე დღის წინ მამუკა ხაზარაძესა და ალეკო ელისაშვილს შორის შედგა შეხვედრა. ეს იყო ხელის ჩამორთმევა, ეს შეიძლება იყო ხელის ჩაკიდება. ჩვენ ანადოლიძესთან, ლევან ცუცხიძესთან ორივე ეტაპი გავიარეთ. იქ ხელით ჩამოვართვით ჯერ და მერე ხელით ჩავკიდეთ ერთმანეთს. ალეკო ელისაშვილთან ჩამორთმეული ხელი, რა თქმა უნდა, ნიშნავს იმაზე, რომ ორივე მხარე მონდომებულია, რომ ეს ხელ ჩაკიდებაში გადაიზარდოს. ამას უახლოეს მომავალი გვაჩვენებს. ამასობაში ჩვენ არ დავიზარებთ და ძალიან ბევრ ადამიანს და ორგანიზაციას და ჯგუფს ხელსაც ჩამოვართვებთ და ხელსაც ჩავკიდებთ და თუ კი შევთანხმდებით ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. ამასთანავე მინდა გავიხსენოთ ჩემი ბოლო სტუმრობა თქვენთან, ეს დაახლოებით არის შესაძლოა თქვენ ნახევრის წინ იყო დაახლოებით. და მე მახსოვს მაშინ თქვენ და ტელემაყურებელს და აქ აუდიტორიას რაღაცნაირად დაგპირდით კიდეც, რომ პოლიტიკურ სპექტში, მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდისთვის ძალიან ბევრი რამ იყო თითქოს გაურკვეველი, ყველაფერი კარგად იქნება. მე დღეს შემიძლია ეს დავადასტურო, რომ თქვენ რაც უკვე ბძანეთ, ეს ცენტრები, ეს არის ის ოპტიმალური კონფიგურაცია, რომელიც თავისი დაახლოებით 80%-ით თითქმის თავისი სახე აქვს მიღებული, მაგრამ იქნება ბევრი საინტერესო მოვლენა კიდევ, რომელიც დაასრულებს ამ პროცესს. და ეს არის ოპტიმალური კონფიგურაცია გამარჯვებისთვის. სწორედ იმ გამარჯვებისთვის, რომელსაც ქვია ქართული სახელმწიფოს გამარჯვება და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის გამარჯვება. თქვენ აღწერეთ და მე ძირითადად გეთახმებით იმ ანალიზში, რომ როგორ ამ განწყობის ამორჩევებს ვინ შეიძლება მოწონდეს და ასე შემდეგ. ერთ პატარა დავამატებდი, ცოტა განვავრცობდი თემას, რომ ყოფილი ოცნების ამომრჩეველს ექსკლუზივი ცხადი არავის არ აქვს. ეს ხალხი ხან და ზოგი ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერი იყო, ზოგი მოქმედი პრეზიდენტის, ზოგი ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე, ზოგი ყოფილი პრემიერ-მინისტრის პროდასავლურ ნაწილზე. აი, ზუსტად თამაშია საქმე, რომ აქ ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, წყალგამყოფი, ეს არის არა ის 4 არჩევნების წინ, 3 არჩევნების წინ, 2 არჩევნების წინ, თუ და წინა არჩევნებზე ვინ ვის დაუჭირა მხარი. არამედ ის, თუ ამ 10 წლეულების განმავლობაში ვინ იყო დარწმუნებული, არა იმიტომ რომ ვიღაც ამას ეუბნება, არამედ საკუთარი მოქალაქეობრივი პიროვნული შეხედულებიდან გამომდინარე იყო დარწმუნებული, რომ საქართველოს რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოეპოვებინა ღირსეული ადგილი თავისუფალი სახელმწიფოების, დემოკრატიული სახელმწიფოების თანამეგობრობაში. ევროკავშირი და ნატო, ეს არის ის ინსტიტუციური გარემო, სადაც საქართველოს წინსვლა არის გადამწყვეტი ჩვენი უსაფრთხოებისთვის, კეთილდღეობისთვის, თავისუფლებისთვის და საერთოდ ყველაფრისთვის. აი, აქაც გადის ზღვარი. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, აი, ამომრჩეველი როგორ გადანაწილდება, მე მინდა შემოგთავაზოთ თქვენს ტელემაყურებელსაც ყველას ერთი საფეხურით ზევით თავწიოთ თემა და ჩვენ ვილაპარაკოთ პირველ რიგში მოქალაქეებზე, რომლებიც არიან საქართველოს როგორც სახელმწიფოს დამფუძნებლები და ჩვენ
კიდევ ერთხელ გვიწევს სადამფუძნებლო არჩევნების ჩატარება. Ანუ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო როგორი იქნება მომავალი 10 წლეულების განმავლობაში? პირველი დონე გადაწყვეტილების მიღების არის ეს. მე მხარს ვუჭერ თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს, რომელიც არის ცივილიზებული სამყაროს სრულფასოვანი წევრი, თავისი წვლილით იმ სამყაროდან იღებს თავის წილ, არ ვიცი, პრივილეგიებს, ეს ეკონომიკური დახმარება თუ პოლიტიკური დახმარება თუ სხვა დახმარება, თუ საქართველო უნდა კვლავ აღმოჩნდეს რუსეთის იმპერიის თან ნანგრევებში მოყოლილი. აი ამ ყველაფერში პირველი არჩევანი გასაკეთებელია სამოქალაქო დონეზე და პრეზიდენტის ქარტია, რომელსაც ყველა ეს პარტიები ჩვენ შეუერთით, ეს სწორედ ამას ემსახურება და ყველა ეს ცენტრი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ლელო ანადოლიძე ხალხისთვის და თავისუფლების მოედანი და კიდევ რომ გავფართოვდებით პარტნიორებით, იქეთ ნაციონალური მოძრაობა, აქეთ ახლები და გირჩი და ასე შემდეგ. ყველა ესენი ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი მთავარი ამოცანაა საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს, ცივილიზებული სამყაროს წევრი სახელმწიფოს შენარჩუნება, ანუ ოცნების დამარცხება და კოალიციური ხელისუფლების შექმნა. ამის შემდეგი ამოცანაა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად წორმზანდებით, ასევე გეტახვებით, რომ მოქალაქეებს მხოლოდ შორეული მომავლის ამოცანები არ გვაინტერესებს. მათ აქვს შესაძლებლობა ამ ცენტრების მეშვეობით გააკეთონ არჩევანი უკვე თავისი პოლიტიკური გემოვნების მიხედვით. ზოგს წინა ხელისუფლებისკენ და მისი და არ ვიცი ის მოწონს. ზოგს წინა ხელისუფლების ის ნაწილი, რომელმაც რაღაც დასკვნები გააკეთა და ახლა სხვანაირი პოზიციებით გამოდის, ეს ნორმალური ამბავია, ყველა ქვეყანაში ასე ხდება. ზოგს ის ეგრეთ წოდებული შუაშისტები, რომლებიც ვამბობთ, რომ ორპოლუსიანობა ანგრევს ქვეყანას, ორპოლუსიანობამ საქართველო უფსკრულის პირას მიიყვანა, საქართველო გაახლიჩა ბანაკებად და ადამიანები მტრებად აღიქვამენ ერთმანეთს. ეს ამ ხელისუფლების დიდი დამსახურებაა. წინა ხელისუფლებამ ამისთვის ბევრი იღვაწა ჭალებში და ამ კიდე უარეს იქნეს. ამიტომ ეს ჩვენ ის ხალხი, ვინც თავი მოვიყარეთ ამ გაერთიანებაში, ჩვენ ძლიერი საქართველო გვინდა. ჩვენ ერთიანი საქართველო გვინდა. ძლიერი საქართველო და ჩვენი მხარდაჭერა დაასრულებს ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში ამ ორპოლუსიანობას. აუცილებლად დაასრულებს რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი, იმიტომ რომ კოალიციური ხელისუფლება გვეყოლება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე, იმიტომ რომ ჩვენ და დარწმუნებული ვარ ჩვენი კოლეგა კონკურენტი ოპოზიციური ცენტრებიც უკვე კარგად ვართ გარკვეულ იმაში, რა უბედურება მოაქვს ამ ქვეყანაში რევანშისტს, პოლიტიკურ დევნას. ახლა ახალი მთავრობა მოვადა, ძველს დაერევა და ისევ პოლუსები იქნება და ისევ მტრები იქნება. არა, საქართველო მრავალფეროვანია. ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ ადამიანებს ხვალ განსხვავებული აზრები ექნებათ და განსხვავებული აზრების გამო სამშობლოს მტრობა, სამშობლოს გამყიდველობა, უცხო ძალის აგენტობა, არის ზედმეტობა და ის ყველაფერი, რაც ამ რუსულ კანონში ჩაწერეს და მანამდე კანონი არ იყო, მაგრამ წინა ხელისუფლებაც ასე იქცეოდა, ეს უნდა დასრულდეს. ამის მთავარი გარანტი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს პრეტენზია ლელოს ანადოლიძეს თავისუფლების მოედანს. დიახ, ხაი საინტერესო თემა შეეხეთ, რევანშიზმი, რომელმაც ზოგადად ბოლო, არ ვიცი, 30 წლის განმავლობაში ყოველ ჯერზე ძალიან ძლიერი დარტყმა მიაყენა დემოკრატიას და სულ სხვა სიბრტყეში გადაყავდა პოლიტიკა და რევანშს მერე მოძდებდა კიდევ რევანში. მე აი ამ თემაზე მინდა დაგისვათ ახლა შეკითხვა, სად გადის ეს ზღვარი? ეს მნიშვნელოვანია, იცოდეს ამომრჩეველმაც, იცოდეს იმ ხალხმაც, რომელიც ახლა საჯარო სტრუქტურებში მუშაობს და რევანშიზმი მარტო დაჭერა არ არის, რევანშიზმი არის სამსახურიდან გაყრა ხალხის და იქ მერე პარტაკტი ის და საქმება, ხო, ასეა. აი სად გადის ზღვარი, სადაც, რა ვიცი, ძიმე დანაშაულებები ერთი მხრივ არავის არ უნდა ეპატიოს, ეს ამას მართლმსაჯულება თავისუფალი სასამართლოს პირობებში ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ არ უნდა მივიღოთ რევანშიც. ამ შეკითხვაზე პასუხს ზოგადად ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისგან ბევრი ელოდება, ვინც უყურებს გაფაციცებით ახლა აი ამ პროცესს და მაინტერესებს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს. იცით, ის რაც 30 წლის განმავლობაში ჩვენ მუდმივად გვემართება ხოლმე, ამას დიაგნოზი პოლიტოლოგიურ თუ პოლიტიკურ ენაზე აქვს შემდეგი: ჩვენ სახელმწიფოებრივი კულტურა ვერ დამამკვიდრეთ ჩვენს ქვეყანაში. ანუ რას ნიშნავს სახელმწიფოებრივი კულტურა? სახელმწიფოებრიობა პირველ რიგში ეფუძნება ეროვნული ინტერესების გარშემო ყველა მოქალაქის გაერთიანებას. ეროვნული ინტერესების ყველაზე უკეთესად ამსახველი და ყველაზე უმაღლესი პოლიტიკურ სამართლებრივი ძალის დოკუმენტი, ამას ქვია კონსტიტუცია. შესაბამისად, მოქალაქეები თუ ერთ სახელმწიფოში ვცხოვრობთ, ეს გააზრებული ვაქ, რომ ჩვენ მხოლოდ წარსული კი არ გვაქვს საერთო და ქართული კულტურა კი არ გვაქვს საერთო, არამედ დღევანდელი
მოხანდელობა და მომავალი ჩვენი საერთო საზრუნავია, ესე იგი ჩვენ ჩვენს ცხოვრებას ვაწესრიებს კონსტიტუციის შესაბამისად. ახლა შემდეგ იწება ჩვენ საქართველოს მოქალაქე. ასე იწება ჩვენ საქართველოს ხალხი და ასე შემდეგ. ეხლა ეს რაც ნიშნავს? რომ კონსტიტუციაში რაღაცები რო წერია, ბოლოს და ბოლოს უნდა წავიკითხოთ, გავიაზროთ და შევასრულოთ. იმ კონსტიტუციაში წერია, რომ ხელისუფლებები იცვლება. დიახ. მრავალპარტიულობა 4 წელიწადში ერთხელ ტარდება არჩევნები. იქ წერია მერე როგორ არის დანაწილებული ხელისუფლება სასამართლოს მთავრობას და პარლამენტს შორის. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ დანაწილება სხვადასხვა შენობებში მათ განთავსებას ნიშნავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი ფუნქციონალურად უნდა იყვნენ დამოუკიდებლები. ანუ თავისუფალი და დამოუკიდებელი სასამართლოს გარეშე ვერანაირად ვერ ავიცილებთ თავიდან ვერც რევანშის, ვერც კორუფციას, ვერც უსამართლობას, ვერც იმ უბედურებას, რაც ამ ქვეყანაში ხდება. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გარეშე, ანუ ხელისუფლებაში მოსული და სკამზე დამჯდარი ადამიანების ცნობიერებაში იმისი გაღვივების გარეშე რომ ეს დროებითია მეგობრებო მუდმივი შენ გაქვს გვარი და სახელი და ოჯახი და გვარიშვილობა და არ ვიცი კიდე რაღაცეები თანამდებობა დროებითია ამიტომ წასვლა უნდა შეგეძლოს შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი საკითხებია 30 წლის განმავლობაში ჩვენ სახელმწიფოებრიობა ვერ დავამკვიდრეთ ამიტომ რევანშიზმს ვერ მოულით ისინი ლამაზი თვალების დაპირებებით რომ აი ყველა ამბობდა რომ არ გავაკეთებ ამას 2012 წლის არჩევნების წინ და მანამდე ქართული ოცნების მაშინდელი წინა ხაზი ვიყავით ამაში შეუვალნი რომ ეს არ უნდა მოხდეს არ უნდა დაიწყოთ კუდიანებზე ნადირობა მოხდა დაიწყო ესე იგი, საქმე რაშია? ამომრჩეველს ახლა სწორედ სახელმწიფოებრივი არჩევანის გაკეთება მართებს. აი როცა ვამბობთ რომ მოქალაქეობრივ დონეზე, როდესაც უკვე ჩამოყალიბდი რომ მე აუცილებლად ამ არჩევნებზე უნდა წავიდე, კიდე უნდა გავიყოლო ჩემი მეგობარი ნათესავი მეზობელი, რომელიც შესაძლოა მერყევია, რომელსაც რაღაცეები ცოტა სხვანაირად წარმოუჩინა ხელისუფლებამ, ესენც უნდა წავიყვანო. და ახმა მივცე იმ ხალხს, რომლებიც აპირებენ დაასრულონ აი ამ რუსული თამაშები საქართველოში. ეს ერთი. ეხლა მეორეზე ჩამოვდივარ. ამ ხალხიდან ეს 3 ცენტრიათ 4 იქნება. ვის ვენდობი მე? ვინ დამიმტკიცა მე თავისი სახელმწიფოებრივი პოლიტიკური მოღვაწეობით თუ სხვა სფეროში მოღვაწეობით, რომ ადამიანს გასიგრძე განებული აქვს? რა არის სახელმწიფო, რა არის ერი, რა არის კონსტიტუცია, რა არის კანონის უზენაესობა, როგორ უნდა იყოს და უცნობ უნდა იყოს დანაწილებული ხელისუფლება. ამის ინდიკატორები ძალიან მარტივია. თუ ვინმეში ხედავ თვალებში აკიაფებულ პეტერა ნაპეწკლებს რაღაც მესიანიზმის, რომ მოდის რაღაც გადავარჩენ ამ ქვეყანას, არავით არ შემთხვევაში. მოვრჩეთ ასეთ ხალხთან რაღაც ფლირტებით და მათთან ემოციური აყოლიებით კიდევ მორიგი, ზეჭაბუკი მოძებნოთ, ვინ გადაარჩენს ქვეყანას, ვერავინ, ვერასოდეს ვერ გადაარჩენს ქვეყანას. ანას ხალხმა ძალაუფლება თუ არა იყო ხელში. ახლა სწორედ კოალიციური მთავრობა იძლევა იმის საშუალებას, რომ ხალხმა აიღოს ძალაუფლება ხელში. იმიტომ რომ ეს იქნება უნიკალური მოვლენა პოსტსაარჩევნო კოალიციის 2012-16 წლებში ქართული ოცნება იყო კოალიცია. და ეს 4 წელი იყო შეუდარებლად უკეთესი, ვიდრე შემდეგი 4 და ახლა ბოლო 4. ეს რაზე მეტყველებს, ამაზეც მეტყველებს. მაგრამ ის კოალიცია იყო წინა საარჩევნო კოალიცია, ხო? საარჩევნო ბლოკი შევქმნით ერთად და წავიდეთ. ახლა განსხვავებული. ახლა ეს განსხვავებული იქნება, იმიტომ რომ ხალხის არჩევანზე, ხალხის მიერ მინიჭებული მანდატების რაოდენობაზე იქნება დამოკიდებული ბევრი რამ. ეს დაამკვიდრებს იმ ტრადიციებს, რაც ევროპულმა სახელმწიფოებმა თავიანთ ქვეყნებში დაამკვიდრეს. იქაც არის ემოციები, იქაც არის ხან მარჯვნივ გადაიწევს, ხან მარცხნივ, ხან იქით, მაგრამ ქვეყნები არ ინგრევა. იქიდან ხალხს არ აქვს ის განცდა რომ ვაიმე მორჩა შემოგვაგვარდნა ხელში ქვეყანა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ჩვენ არ მივდივართ პოლიტიკურ არჩევნებზე, ჩვენ მივდივართ სახელმწიფოებრივ არჩევნებზე. ჩვენ ადამიანებს უნდა ველაპარაკოთ არა როგორც ლელოს ამომრჩეველს, არამედ საქართველოს მოქალაქეს და ჩვენ საქართველოს მოქალაქეს ვეუბნებით. საქართველოს უპატრონოთ ერთად. გონია რომ ის ცენტრი რომელიც იქნება ძლიერი საქართველოსთვის ეს იქნება საუკეთესო. თუ ეს არა, აგერ გაიხედე მარჯვნივ, გაიხედე მარცხნივ. თქვენ თავისუფალი სამართლიანი არჩევნები ახსენეთ. ამ თემას ცოტა მოგვიანებით მიუბრუნდები რა ტიპის შეიძლება იყოს ეს არჩევნები, რომელიც ძალიან ძიმესაც უძიმესი იქნება. მაგრამ ვიდრე ამ შეკითხვას დაგისვამდეთ, მინდა მიუბრუნდე თემას აი ამ ხელის ჩამორთმევის და ჩაჭიდების თემას და მე ამ თემაზე ჯერ არ იყო შემდგარი ეს ერთობა, ასე ვთქვათ, ანადოლიძის მონაწილეობით და მასაც დავუსვი ეს შეკითხვა. ის არის მემარცხენე შეხედულებების პოლიტიკოსი, განსხვავებები არის იდეოლოგიური.
შესაძლოა სრული თანხვედრა არც ელისაშვილთან იყოს, თუკი ასეთი შეთანხმება შედგება თქვენ შორის, მაგრამ ეს ასახსნელია ამომრჩევლისთვის. რატომ კეთდება ასეთი გაერთიანებები, სადაც განსხვავებული იდეოლოგიის ხალხია? და ამასთანავე წარსულ განსხვავებებზეც აქვე გავაერთიანებ, აი თქვენ ახსენეთ ხელის ჩამორთმევა ელისაშვილსა და ხაზარაძეს შორის და ალბათ ბევრი ამოიკითხავდა ამაში იმ წარსულ უთანხმოებას, რაც იყო საკმაოდ მძიმე ელისაშვილსა და მამუკა ხაზარაძეს შორის. ახლა ამ გამოწვევის ფონზე რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დროებით ეს კი არ იყოს სასაუბრო თემა, არამედ გაერთიანება რამდენიმე პოლიტიკურ ცენტრში, მაგრამ მაინც ერთი იდეის გარშემო? კი ბატონო, ხო, ერთი მხრივ თითქოს მარტივია, თუმცა გეთახმებით, რომ ამას ახსნაც ჭირდება და კიდევ ბევრნაირი განმარტება. მარტივი იმიტომ არის, რომ იცით, ჯერ თუ არ გავთლიანდით, ანუ ერი და სახელმწიფო თუ არ და ვერ შევქმენით, მაშინ ნაწილებად დაშლა, ეს არის სწორედ უბედურება და არა მრავალპარტიულობა. ანუ რას გეუბნებით? ეროვნული ინტერესის გარშემო ჩვენ უნდა შევძლოთ არათუ გუშინ და გუშინ წივნილ მეორე წენა მომაყენა და ვერო ჩემგან რამე ეწყინა იმათთან ერთიანობა, არამედ ყველა ადამიანთან, ვისაც ჯიბეში უდევს საქართველოს მოქალაქის პასპორტი თუ პირადობის მოწმობა. აი, გეტყვით, გაუგონარ რაღაცა შესაძლოა ბევრისთვის. დანაშაულისთვის ციხეში როზის ადამიანი და საქართველოს მოქალაქე რომ არის, იმ ადამიანსაც კი ჩვენ ანგარიში უნდა გაუწიოთ, ის არის საქართველოს შემადგენელი ნაწილი. არა თუ ის ადამიანი, ვისთანაც პოლიტიკური უთანხმოება მქონია და ასე შემდეგ. ანუ საერთო სახელმწიფოებრივ საკითხებზე, სახელმწიფოს და ქვეყანას სამშობლოს ტერი თუ შემოესია. და მე აღმოჩნდი იმ კონკრეტულ უბანზე, სადაც გვერდში ყავს ადამიანი, რომელსაც მთელი ცხოვრება ვეკამათები, შეიძლება შეურაცხყოფაც მივიყენები ერთმანეთისთვის, მაგრამ ისე შენიშვნის სახით ვიტყვი, იქნება ეს ყველაფერი დღევანდელობა, რაც ხდება, გაკვეთილიც იყოს ყველასთვის, რომ როგორმე ისე მოახერხოთ პოლიტიკური ოპონირება, რომ არ გადავიდეთ დაუკრეფავში და მერე ეს არ გამიჩნდეს. ეს შესაძლებელია. ჩვენ თუ პიროვნებებს არ შევეხებით, ჩვენ თუ პოზიციებს გავაკრიტიკებთ, ჩვენ თუ მიმართულებაზე მექნება მწვავე კრიტიკა და არ გადავალ ზღვარს და არ მოკლედ ხოვდებით რას გვაქვს, მაგრამ ეს მოგვარდება ალბათ, ესე მომავალს. მაგრამ ახლა, ანუ თელი გვაქვს შესაქმნელი. ახლა უფრო სხვა მაგალითით ვიტყვი. აი წარმოიდგინეთ, ნებისმიერი ოჯახი, რომელიც არის, რა ვიცი, რამდენიმე წევრი, 7-8 წევრი. ყოველ საღამო იმ ოჯახში კარგი ამბები ცხდება და რაღაცა კამათიც არის. იქ ბავშვმა რაღაც გააფუჭა, სადილე არ მოგეწონათ, იქ კონდიციონერი ჩართულია, იმას ტელევიზორის მომაღლა აქვს და ამაზე მიდის კამათი. ხო, ხო, წარმოიდგინეთ, იმ ოჯახში რაღაცა პრობლემა ხდება. არ მინდა ხო ყაჩაღი შევარდა თქო, ნუ დავზავფრავთ ოჯახეს, რაღაც წყლის მილი გასკდა. მაშინ ყველა ერთიანდება. რა ხდება ამ დროს? ვაგძელებთ იმას ტელევიზორს ჩაუწე, კონდიციონერი გამორთე, მარილი აკლია სადილს, შე რო გუშინეს მითხარი. თუ უცებ, ეს არის ელემენტარული ადამიანური კერა, ცოცხალ ორგანიზმული ინსტინქტი. და დღეს საქართველოს დაუდგა იმ ტიპის ხიფათი და საფრთხე, რომლის გამოისობით, რომლის გამოც თუ ჩვენ ვართ მოქალაქეები და უფრო მეტად თუ ჩვენ ვართ პოლიტიკოსები, ეს უნდა შევძლოთ. მეცაც გეტყვით, მოვადრო და ჩვენ უნდა შევძლოთ ოცნების დღევანდელ აქტივისტებთან ლაპარაკი. მოსახლეობას არც კი ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ამორჩეველი, ვინც დღეს ჯერ კიდე ფიქრობს, რომ ოცნებას უნდა მიცეს ხმა, ის არ არის საქართველოს მტერი. ისა შეცდომაშია შეყვანილი. რაღაცები არასწორად ესმის. ის ვიცვლის, რომ მე ვთვლი არასწორად. ტრება და არ უნდა გამოვაცხადოთ ეს ხალხი. და სხვებთანაც მოგვიწევს ურთიერთობა. ოცნების მიერ დანიშნულ იმ ადამიანებს, რომლებიც თანამდებობებზე არიან, ელჩები მაგალითად. ხო, ერთი მხრივ დავფიქრდები და ვიტყვი, კი, მაგრამ ამისთან არ ამხდება. სწორედ საგარეო ორიენტაციის მიმართულებით. ეს ხალხი საერთოდ როგორ არ გამოხდება? როგორ ახერხებენ ურთიერთობას იმ ქვეყნებთან, რომლებსაც პრემიერ-მინისტრი და სხვები ოცნების ლიდერები დღეში 7-ჯერ აი გაუგონარ შეურაცხყოფას აყენებენ. გაუგონარ რამეებს ჩადიან, რომელიც ცივილიზებულმა მსოფლიომ დაახლოებით 300-400 წლის წინ დატოვა უკან, რომ სახელმწიფოები ასე აღარ ომში მყოფი სახელმწიფოები ლაპარაკობენ ცივილურ დონეზე. ჩვენი ელჩები აგრძელებენ ურთიერთობას, ხო? ხო, მე ეს არ მესმის, მაგრამ აქედან გამომდინარე, მე ესე იგი მოვედი ხელისუფლებაში და აბა, ეხლა ეგრე არ არის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ
შევეგუოთ იმ ამბავს, რომ პოლიტიკური ცვლილება არ უნდა ნიშნავდეს საჯარო მოხელეების, არ ვიცი, მინისტრის მოადგილიდან სპეციალისტამდე განდევნას და გამოდევნას და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ამბავი რომ ვისთან უნდა გამოძებნო საერთო ენა, უნდა გამოძებნო ყველასთან. პოლიტიკოს არ აქვს უფლება არ ელაპარაკოს ვინმეს. აი, ექიმს ხომ არა აქვს უფლება ავადმყოფზე უთუო თქვა, არა მე არ მომწონს ეს, ან გუშინ მაწყენინა. ხომ არის ასე? ჟურნალისტს ხომ არა აქვს ეთიკური უფლება ტყუილები ილაპარაკოს? ხო, ეს ჟურნალისტისთვის მნიშვნელოვანი ამბავია. მოსამართლეს ხო არა აქვს უფლება თავის შეხედულების პერსონალურ გადაწყვეტას, კანონი და სინდისი რასაც კარნახობს. ასევე პოლიტიკოს არა აქვს უფლება ვინმეზე თქვას, მე ამას არასოდეს დაველაპარაკებიო. ამიტომ ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ ჩვენ დაჯგუფებას, გადაჯგუფებას და ასე შემდეგ, ეს არ ნიშნავს გაიგივებას. თქვენ ახსენეთ ანადოლიძე მემარცხენეების მიმართულებას თავისუფლების მოედანზე, იქ საერთოდ ძალიან ბევრნაირი განწყობის ხალხი არიან და იდეოლოგიურად ჯერ ჩამოყალიბებულან. ჩვენს უფრო ცენტრისტული ძალა ვართ, მემარჯვენე ცენტრისტული. ეს ყველაფერი რჩება. ამიტომ ჩვენ ერთ პარტიაში არ შევერთებულ ვართ. ჩვენ ვამბობთ, რომ ახლა ამაზე მნიშვნელოვანი საკითხებია გადასაწყვეტი, გადასარჩენი. ამიტომ არათუ ამ ცენტრებში მოვიყარეთ თავი, ახლავე ვამბობთ, რომ პროევროპული, ანუ პროქართული პოლიტიკური ძალების პარლამენტში ერთმანეთის მოძებნა და კოალიციური მთავრობის და უმრავლესობის ჩამოყალიბება, ეს არის აუცილებელი, ამაზე ახლავე თავი. კი ბატონო, და დაუბრუნდეთ იმ თემას, არჩევნებს. ბევრი მძიმე არჩევნები ყოფილა საქართველოში თავისი ქვის როლით და ასე შემდეგ და გაყალბებით, და ძალიან მძიმე რამ აქვს ამ ქვეყანას გავლილი, განსაკუთრებით იმ საკვანძო არჩევნებში, როდესაც ხელისუფლებები გრძნობდნენ, რომ ისინი უნდა შეცვლილიყვნენ. აი თუ გავიხსენებთ მაგალითად 2003 წლის ამბავს, როდესაც მაშინ ამას რევოლუცია მოყვა, შევარდნაძეც იძულებული იყო ხალხისთვისაც, რომელიც ქუჩაში იდგა, გაეწია ანგარიში და დასავლეთისთვისაც. 2012 წელსაც ასე იყო სააკაშვილის შემთხვევაშიც, როდესაც ისიც იძულებული გახდა ეღიარებინა არჩევნების შედეგი, იმიტომ რომ დასავლური ფაქტორიც იყო და რაც მთავარია, იყო ხალხის გადაწყვეტილება, რომ ის წასულიყო. აი ახლა ცოტა განსხვავებული სურათი გვაქვს. ჯერეთი ივანიშვილი ამბობს, რომ არათუ ამ არჩევნებს, არამედ კიდევ არ ვიცი, უსასრულოდ უნდა იყოს და დასავლური კომპონენტი ჩამოიშორა პრაქტიკულად. მან თქვა, რომ ის ამას ამბობს რეალურად, რომ მისთვის არანაირი აზრი არ აქვს დასავლეთი ამ არჩევნებზე თუ სხვა საკითხზე რა სიტყვის. ეს კიდევ უფრო დიდ სირთულეს მატებს ოქტომბრის არჩევნებს. აი მაინტერესებს, როგორ უყურებთ თქვენ აი ამ პროცესს, რომელიც ძალიან სახიფათოა სინამდვილეში, როდესაც ამბობ, რომ გარშემო არავის აზრი საერთოდ არ გაინტერესებს და შიგნით კიდევ ხალხს ჩაგრავ. აი მაინტერესებს, რას ფიქრობთ ამაზე? კი ბატონო, თქვენს კითხვაში ბევრი პასუხიცაა დამალული. პირველ რიგში ის, რომ დიახ, ეს იქნება ძალიან ძიმე არჩევნები და აქამდე რასაც საუბრობდით, რომ რატომ არის აუცილებელი სწორედ სამოქალაქო და არა პოლიტიკური გადმოსახედიდან დავინახოთ რა გველის წინ უახლოეს დღეებში და როგორ უნდა მოვიქცეთ, ზუსტად აქედანაც გამომდინარეობს. იმიტომ რომ არა მარტო არჩევანია უმნიშვნელოვანესი, თავისუფლება თუ ისევ რაღაცა მონობისკენ სულა, არამედ ამ გზაზე სასიარულოდ რასთან და ვისთან გვაქვს საქმე. იცით, მოხდა ისე და ნუ ახლა ამაზე პასუხისთვის მინდა მოუხმო ამ გამოცდილებასაც ჩემს პერსონალურს. მოხდა ისე, რომ ვიყავი ეპიცენტრში ყველა არათუ მნიშვნელოვანი, არამედ შესაძლებელი ნაკლებად მნიშვნელოვანი არჩევნების. 1990 წლიდან მოყოლებული დღემდე და ჩემი თვალით მაქვს ნანახი ყველაფერი, რაც ხდებოდა ამ არჩევნებთან დაკავშირებით. ახლა ამ გამოცდილებიდან გამომდინარე და დღევანდელი რეალობის ანალიზიდან გამომდინარე, მე მინდა რომ რეალობას თვალი გაუსწოროთ. ოღონდ ამ რეალობამ კი არ დაგრძნოს და შეგვაშინოს, არამედ შემართება მოგმატოს და უფრო მტკიცედ და პრინციპულად ვიმოქმედოს და ვიმოძრაოთ ამ სამი თვის განმავლობაში. რა არის ეს რეალობა? ქართული ოცნება იკადრებს, ჩაიდენს ყველაფერს, თუ კი რამე მომხდარა და მოქმედ ხელისუფლებას უკადრებია და ჩაუდენია, აი კომუნისტებიდან 90 წლის არჩევნებიდან მოყოლებული, 2012 წლის ნაცმოძრაობით დამთავრებული. ყველაფერს. თუ კი რამე გვინახავს. ძალადობრივ ნაწილში, მოსყიდვის ნაწილში, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნაწილში, ჭორების ფაბრიკაციაში და რეპუტაციების შელახვის ნაწილში და ყველაფერს. და პლუს ამას, გეთანხმებით, ის იკადრებს იმას, რომ სწორედ დემოკრატიული თავისუფალი სამყაროს მიმართ კონდეს ის დამოკიდებულება, რაც აქვს. იმიტომ რომ
აი მაშინ მიმავალ კომუნისტურ ხელისუფლებასაც კი ჰქონდა განცდა იმისა, რომ რაღაცა ხდებოდა. 1980 წელს გამარებით უკვე დემოკრატიული ქვეყნების და ინსტიტუტების გავლენა საზოგადოებაში უკვე იყო სერიოზული. და იმათაც კი თალთვალი იქეთ ჰქონდა, ეუთო აღიარებს ამ რაღაცას თუ არა. საერთაშორისო დამკვირვებლები რომ ჩამოვიდა, მაშინ 15 კაცი ჩამოვიდა, შერატონი ახლა გახსნილს კი არ იყო ერთ სართული გავაკეთებინე თუცებ და იქ დავაბინავეთ ის ხალხი. და ის 15 ადამიანი რა სიტყოდა არჩევნების სისუფთავესთან დაკავშირებით? მნიშვნელოვანი იყო. და ესე იგი იმათ უყურებდნენ. სულ 15 იყო, მართლა გეუბნებით, არ იმას არ შევე ფიგურალურად არ ვამბობ ამას. 15 კაცის პოზიცია ინტერესებს, იმიტომ რომ უცხოელები იყვნენ ჩამოსული და აი იქედან მოყოლებული მერე, გასაგებია მერე იყო ეუთოს მისიები, მერე იყო მთელი ამბავი. 2003 წელი ახსენეთ და მაშინ იმ დონეზე იყო თანამშრომლობა საერთაშორისო საზოგადოებასთან, რომ ედუარდ შევარდნაძე დათანხმდა იმაზე, რომ CSKO-ს თავმჯდომარის პოსტზე დაენიშნა სამი შეთავაზებული კანდიდატიდან ერთი და ის სამი უნდა შეერჩია ეუთოს მისიას საქართველოში. ანუ ამ დონეზე იყო არათუ რაღაც ანგარიშ გაწევა, არამედ თანამშრომლობა. დღეს რა გვაქვს ჩვენ? ხო, დღეს ეს ბოლო სააპელაციო ინსტანცია, ანუ საერთაშორისო თანამეგობრობა ოცნებას უკვე მოკვეთილი ყავს, უკვე განკვეთილი ყავს თავისი მხრიდან. ესე ცართულებს ვითარებას. მაგრამ აქედან რა გამოდის? აქედან გამოდის ის, რომ თქვენ რაც შესავალში ბძანეთ, რომ პოლიტიკური ცენტრები აგერ ყალიბდებიან და გონი ოპტიმალურად და კიდევ ამბრო დიახ ოპტიმალურად. სამოქალაქო წრეები, რომლებიც პოლიტიკურ პროცესებში, არჩევნებში კანდიდატებად არ მონაწილეობენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტებს აკეთებენ. ძალიან სერიოზული იდეებია იმასთან დაკავშირებით, რუსთაველზე 300-400,000 ადამიანი, რომელიც ყოველდღე მიდიმოდიოდა და საქართველოს დასაცავად იდგა იქ და სიმართლის და თავისუფლების, ახლა როგორ უნდა გააქტიურდეს 3000-მდე საარჩევნო უბანზე. ანუ ახლა ეპიცენტრი აი ამ პოლიტიკური სახელმწიფოებრივი სამოქალაქო პრობლემის გადაწყვეტის არის ჩვენ-ჩვენს უბანზე. ახლა ეს ადამიანები, რომლებმაც ამდენი დრო და ენერგია დავხარჯეთ და შეგნებული გვაქვს რომ ეს საჭირო იყო, ახლა უნდა მიუბრუნდეთ ჩვენს უბნებს. რა არის საჭირო? საჭიროა იმ ადამიანებისთვის სიმართლის მიტანა საყოფაცხოვრებო დონეზე, რომლებსაც პარტიულად აი პოლარიზაციის გამო ისინი ერთ გარკვეულ ეკრანს უყურებენ, ჩვენ არ გვიყურებენ ახლა, თიქიდან სხვა რამე ესმით. ამიტომ ეკრანის გარეშე რო ურთიერთობებია, ეზოში, სადარბაზოში, მაღაზიაში, ავტობუსის გაჩერებაზე, სამეგობრო შეკრებაზე, დაბადების დღეზე, იქ არის აქტიურობა საჭირო და რა მიმართულებით? რას უწევს ანგარიშს ქართული ოცნება? ერთადერთს საქართველოს მოსახლეობას. საქართველოს მოსახლეობის 70%-ის მყარად დადგომა, ჩვენი თავისუფლების, ისტორიული არჩევანის, კეთილდღეობის, ერთიანობის, და არ ვიცი ყველაფრის, რაც კი რამეზე გვიოცნებია, არის ერთადერთი წამალი და გამოსავალი. 70% საქართველოს მოქალაქეების ძალიან მშვიდად, ძალიან კონსტიტუციურად, ძალიან პრინციპულად 26 ოქტომბერს მოვა არჩევნებზე, მიცემს ხმას, დამას ღია და აშკარად და ასე ვთქვა დემონსტრაციულად დაინახავს ხელისუფლება, ეს არის ერთადერთი ძალა, რომელსაც ხელისუფლება ვერაფერს ვერ უზამს. დანარჩენ ჩვენ სასამართლოში წავიღებთ, რა თქმა უნდა, სარჩელებს. დამკვირვებლები დაწერენ, თქვენ რაღა ეგზიტ პოლები იქნება, ის რაღაცები იქნება, დამკვირვებლები იტყვიან, მაგრამ ამა თავზე ხელი აღებული აქვთ. ეს არ აინტერესებთ. ანუ საქართველოს მომავალი ახლა წდება, აი ერთი ცუთრო წარმოვიდგინოთ, რომ ეს წრი არის საქართველოს მოქალაქეთა ერთობა. დიახ. აგერ მე და შენ სადაც შედვართ, ხო, ეს ჩვენ ისინი ვართ. ხო, ცოტა თავისუფლების მხარე ვართ. ხო. აგერ არის ოცნების მხარე. აი ოცნების ამომრჩევლის ის სეგმენტი, რომელსაც ჯერ კიდევ არასწორად სჯერა, რომ ქართულ ოცნებას საქართველო მიყავს ევროპისკენ, საქართველო არ მიყავს რუსეთისკენ და ამას აკეთებს უფრო ფრთხილი გზით. თავიდან აიცილა ქართულებები, ქართულ ღირსებას უფრთხილდება, რაღაცა ესე იგი არ აყვა ვიღაცების ანუ პროპაგანდის გამო არასწორად რომ აფასებს მოვლენებს. აი ეს პატარა სეგმენტი წვეთ საქართველოს მომავალს. რამდენია ეს ჩვენი მოქალაქეების? დაახლოებით 10-15%. აქეთ ვინც ვართ და ვინც ეს დავინახეთ, ვინც ეს ვიცით, ჩვენ მარტო ჩვენი თავის პატრონობა არ გვაქვს ამარჩევნებზე მოვალეობად. ან ერთად რომ დავდგეთ მე, შენ და კიდე სხვა, რომელიც ვიცით რომ ერთად ვართ უკვე. დიახ, ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ. ეს არ არის საკმარისი. თუ ვიცით აი იმ ხალხიდან ვინმე, ვისაც მტერს კი არ დაუძახებთ, მოღალატეს კი არ დაუძახებთ, ბიძინას მონას კი არ დაუძახებთ, არამედ ჩემს თანამოქალაქეს, რომელიც ამ კონკრეტულ ვითარებაში იმის გამო რომ რაღაცას უყურებს და რაღაცას არ უყურებს, რაღაცა ჩაბეჭდილი აქვს რომ აი მიშა მოდის, არა ბატონო არ მოდის მიშა, ვერ მოვა მიშა, გამორიცხულია. ჩვენ ახლა როცა ვამბობთ რომ პოლარიზება უნდა დავასრულოთო,
ამ შემთხვევაში ჩვენი ის პლატფორმა და ის ცენტრი, რომელიც ყალიბდება ლელო ანადოლიძე თავისუფლების მოედანი და კიდე სხვები. ეს ამ ხალხის როლი და დანიშნულება რა არის? რომ გდიახ ჩვენი ძალიან მარტივი ის არის ფორმულა. ბიძინა ივანიშვილი გასაშვებია, მაგრამ არა იმიტომ, რომ მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდეს. ეს ჩვენ ამ ადამიანებს უნდა გავაგებინოთ, დაუხსნათ და ნაციონალური მოძრაობა არჩევნებში რადგან მონაწილეობს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ წარსული დაბრუნდება. იმიტომ რომ ამ არჩევნებში მონაწილეობთ სხვები, რომლებიც ამას არ დაუშვებთ. ეს იქნება შეთანხმებები. არა, თუ შევხედავთ ისედაც ელექტორალურ განაწილებას ნებისმიერი კვლევით, უბრალოდ თეორია, თეორიულადაც არ არის ამისი შანსი, რომ რომელიმე პარტიამ აიღოს ძალაუფლება. მაგრამ იმ ადამიანებს ახლა არის ხალხი, რომელიც ჩაყვება ბოლომდე ხელისუფლებას, ჩაყვებიან ხოლმე. ეს ის ხალხია, როცა ხელისუფლება შეიცვლება და თქვენზე და ჩემზე უფრო ყოჩაღად გამოვლენ და იტყვიან, ო, ჩვენ არ ვიყავით თანახმად, აბა რა მექნა. ის ხალხი ბოლო მომენტში გადაბარგდება ხოლმე ახალხი. მე არის ხალხი, რომელიც ძალიან ან ისე დანაშაულებრივ კავშირშია უკვე სახელმწიფო ამბებთან, ზოგი კორუფციულში, ზოგი ძალადობრივში. იმ ტელეფონებზე რო რეკავს ხალხი და აწიოკებს და ქუჩაში რო ხდებიან და ეხლა იმათ ხო ასე არიან ჩაფრენილი, რომ ოცნებას ვერ უღალატებენ ისინი, იმიტომ რომ თავს კარგავენ, იციან, კრიმინალი აქვს ჩადენილი. მაგრამ აი იმის შემდეგ შრე არის. აი აქეთა ეს შრე, რომელსაც ოცნების მხრიდან ჩაბეჭდილი აქვს ესო, ჩვენ ყველა ვართ ნაციონალური მოძრაობა. მეორე, ჩაბეჭდილი აქვს, რომ თითქოს დასავლეთი, ესე იგი, იმ ძველი ხელისუფლების აღდგენისთვის იბრძვის ამ ქვეყანაში. ჩაბეჭდილი აქვს ამ ამადგან, რომ ვითომ ვინმე ჭკუათყოფელი გარედან საქართველოს ომისკენ უბიძგებს. ამ ადამიანებთან ადამიანური საუბარია საჭირო, არა პოლიტიკური. და ადამიანს თუ მიადგები და ეტყვი, რომ შენ მონახარ და მოღალატე ხარ და არ გელაპარაკება და უკვე მარტო იმას უსმენს. ანუ ჩვენ ეს უნდა გავიაზროს ამ სამთვეში, აი ამ წრეს ადამიანების რომელ ცენტრში ვართ, რომელ პოლიტიკურ პარტიაში თუ საერთოდ ვართ თუ არა პარტიაში, რა მნიშვნელობა აქვს? ამათ უნდა ვესაუბროთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამათთან ამ საუბრისას ჩვენ ვიყოთ კეთილგანწყობილი, კეთილგანწყობილში რას გულისხმობ? არგუმენტებით ვიყოთ შეერაღებული. აუხსნათ ამ ადამიანებს, რომ რომელმა ჭკუათყოფელმა შეიძლება დიდებმა ვიღაცებმა გლობალურ ომის პარტიაში და დღემდე რო არ გვითხრეს სად არიან პარტიან, ვინ არიან შიგ და ყველა მსხვერპლია დასავლეთშიც იმ პარტიის და აქეთაც. ესე იგი, როცა მათ შენივრად იციან, რომ თუ კი დაიქცა ქვეყანა და მოხდა უბედურება და რუსეთი საქართველოში შემოიჭრა, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა მსოფლიოსთვის. ერთ უკრაინაში იმ ომის წარმოება რა რისფასად უჯდება უკრაინას, რისფასად უჯდება მსოფლიოს. და ვიღაცები ჩვენს თანამოქალაქეებს, რომელიც შესაძლოა ლიფტით ერთად ერთი ლიფტით სარგებლობთ, შესაძლოა გუშინ პური ერთად ვიყიდე მაღაზიაში. აი ამ ადამიანს ჯერა, რომ თურმე ვინმე, არ ვიცი, ბაიდენი თუ ევროკავშირი თუ ნატო ვიჩხიკინებს, რომ ომი დაიწყო. და ამათ უნდა აუხსნათ. ამ დეზინფორმაციის და შიშის მოხსნისთვის არის სამი თვე. და აი ამ ხალხზე გადის ის, რომ გაბედავს ივანიშვილი არჩევნების მოპარვას თუ ვერა. ვერ უნდა გაბედოს. კი ბატონო, და აი საერთაშორისო ნაწილს მივადექით, ივანიშვილის ბოლო გამოსვლის ხაზიც ეს იყო, რომ რაღაცნაირად ტრამპზე აკეთებდა აქცენტს, ისიც და მთლიანად ქართული ოცნება, მაგრამ რას ხედავთ ამერიკულ წრეებში, მათ შორის კონგრესში უპირველეს ყოვლისა, რომ ხარდაჭერა არის ორპარტიული და ივანიშვილისადმი დამოკიდებულებაც უარყოფით არის ორპარტიული და უფრო მეტად კიდევ რესპუბლიკელები აქტიურობენ, რომლებიც არიან ასე ვთქვათ, რომელთა ხარდაჭერილია თავად ტრამპი პრეზიდენტობის კანდიდატი. აი ამ ნაწილში ასევე, როდესაც დეზინფორმაციის კამპანია მიმდინარეობს, აი იმ შრისთვის, რომელიც თქვენ აღწერეთ, რა შეგიძლიათ მათ უთხრათ? აი ამ ნაწილში, როდესაც აი თითქოს ეუბნებიან, რომ ახლა ეს ამბავი გადაგორდება, ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნები იქნება, ყველაფერს დაალაგებს ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც. მე რადგან საპრეზიდენტო არჩევნებზეა საუბარი, რომ გამახსენდა ჩვენი საპრეზიდენტო არჩევნები წინა, როდესაც ეს მოქმედი პრეზიდენტი ქალბატონ ზურაბიშვილი იქნა არჩეული. მაშინ მე ხმამაღლა ვეუბნებოდი ოცნებას, რომ ნუ გიხარიათ და ნუ დგამთ ამ თვალთმაქცობის მწვერვალებს. გახსოვთ, დამოუკიდებელ კანდიდატი მოვიდა, მე ჩვენ შუაში ვართ, მე თვითონ ჩამოეკიდნენ ბილბორდებზე და ასე შემდეგ. ნუ გონიათ, რომ სალომე ზურაბიშვილი თქვენი მონამორჩილი იქნება 6 წლის განმავლობაში. აგერ ნახავთ კრიტიკულ მომენტში რა გელით მისი პოზიციებისგან. ახლაც იგივე მინდა უთხრა. აი ამ რაღაც აღტკინება, რომ ტრამპი გაიმარჯვებს და მე ყველაფერი დაალაგდება. ეს არის ღრმა შეცდომა.
და არასწორი აღქმა რაღაცეების და მე ამისი მიყიდვა საზოგადოებისთვის. ეს არის ღრმა და არასწორი. დიახ, ამერიკის კონგრესშიც და სენატშიც ყველაზე უფრო აქტიური კრიტიკოსები დღევანდელი ხელისუფლების, მისი ანტიევროპული პოლიტიკის, ანტინატოური პოლიტიკის, ანტიამერიკული პოლიტიკის არიან რესპუბლიკელები. და რესპუბლიკელები თავისი პოზიციონირებით ამ ტიპის საკითხებში რომ არიან უფრო მკაცრები და მკაფიოები. ეხლა ამაზე, აი როგორ შეიძლება პრეზიდენტი რეიგანი იყო ის, რომელმაც საბჭოთა კავშირი დაანგრია. და ის იყო რესპუბლიკელი. დიახ. პრეზიდენტი ბაიდენი იყო, რომელიც 2008 წლის შემდეგ მოვიდა პრეზიდენტად შეერთებულ შტატებში. და მაშინ რუსეთს ის ჩადენილი ჰქონდა, რაც საქართველოსში ჩადენილი ჰქონდა და მან თქვა, რომ ახლა გადატვირთვის პოლიტიკა რუსეთთან უნდა დავალაგოთ რაღაცეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრეზიდენტი ბუში იყო, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში ძიმე პერიოდში და რესპუბლიკელი იყო ის. ანუ ეს არაკვალიფიციურობა, აი რაღაცა წარმოუდგენელი არ ვიცი რა დავარქვა ამასა, რომ მეც ვინმე შეურაცხყოფა არ მივაყენო, მაგრამ უკვე რთულია ტერმინების მოძებნა იმის ახსაწერად, რასაც ესენი ჩადიან. ანუ არსებობს სახელმწიფოებრივი ინტერესები ამერიკის შეერთებულში. ანუ ბაიდენი ობამას წვილი იქნებოდა მაშინ თუ ბუში იქნებოდა, თუ რეიგანი იქნებოდა, თუ ახლა ტრამპი იქნება. რა თქმა უნდა, ესე ამათ გონიათ რომ კამალა ჰარისი ამას არ აქვს მნიშვნელობა, მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოებრივ ინტერესებს. და ტრამპმა თუ გაიმარჯვა შეერთებულ შტატებში, აი ნახავთ ამ ხალხს ვეუბნები. ნახავთ რამდენად გართულდება კიდე უფრო მეტად ივანიშვილის და სხვების მდგომარეობა. Ну, машин იმედია მაგ დროისთვის არ გაგულდება. ხო, არა, ამიტომ იმედია აქაც. კი, და არა, ჯერ იქამდე მისასვლელია, ხო? ჯერ იქ იმასაა გამარჯვება და ასე შემდეგ. ანუ საქმე რაშია? ჩვენ საქართველოში 90-იან წლების დასაწყისში რომ არ ქონდა სათანადო ცოდნა, კვალიფიკაცია, ხა ინტერნეტი არ იყო, რასაც ერთი არხი რაღაცას გვეუბნებოდა და ადამიანებს ინდივიდუალურად რაღაცა ცოდნა ქონდა და ინფორმაცია ამის ამარავიყავით. დღეს დღევანდელ ვითარებაში ამ ტიპის ტყუილებით საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი რომ ამ წუთის მდგომარეობით არის ჯერ კიდევ ამ შეცდომაში შეყვანილი, ეს ჩვენი ბრალიცაა. ეს ჩვენი ბრალიცაა და აი ეს დამოკიდებულა, მოდი ეხლა შესაძლოა მაგის დრო არ არის, მაგრამ ამ ყველაფერში ივანიშვილი და მისი გუნდი არ არის მხოლოდ დამნაშავე იმაში, რომ საქართველოს ეს მდგომარეობა. ბევრმა მგონია, რომ ძალიან ისე მარტივად დავიჯერეთ, რომ რაღაცები საქართველოს უკვე გავლილი ეტაპია. როგორ შეიძლება აქ ახლა ანტიევროპული განწყობების ღია პროპაგანდა დაიწყოს ვიღაცამ და ის ეგრევე ამ არჩევნებში არ დამარცხდეს? არა, ამ ხალხს გაუჩნდა ილუზია, რომ ეს შესაძლებელია. მე მჯერა რომ ეს შეუძლებელია, ეს დაადასტურა რუსული კანონის თაობაზე იმ პროტესტმა, რომელსაც ეს ხალხი არ ელოდა. ამიტომ ჩვენ გამარჯვება გარანტირებული გვაქვს. უნდა მოვახერხოთ რომ დავმარცხდეთ. კი ბატონო. არ უნდა მოვახერხოთ რომ დავმარცხდეთ და აი იმ სეგმენტთან მუშაობა და დანარჩენი ყოველას გააქტიურება. სწორედ იმ პირობებში, როდესაც ყოველას პოლიტიკური სპექტრის თავაზობს მისთვის მისაღებ არჩევანს, რომ მარტო საქართველოს მომავლის მისაცემად კი არ მივიდეს ხმის და ვიღაცა ნაძალადება შემოხაზოს. ეხლა ბოდიში, ესეც მნიშვნელოვანია, შემოხაზო აღარ არის, გაფერადება. ამაზე შევიწვევი იტყვიან. კი, გადაცემის ნაწილში. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით უსუფაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.